periodulat izabeba, vitareba, batumši, umaglesi sapčos mimdebare perimetrze, ahlo operator stovrom katši gana hot, antutepšic dadzabulia, vitareba, savaraudot, akaveben, kidevert, akcijis monacilec, čuen manam de vnahetrom, ukidurasa dadzabuli, hoam perimetrze, vitareba, rasac mohua, ori adamianis da kaveba, policiele, bizarma, udgenelicina, undegoba, akcijis mim monacilec, bismi samartit, arada čuen hedav di dilidandrom, esikom švidobijani, akcija performance. Se bine omelit mîm din areobda. Să crebulos, să schdomis, paralelurat. Asta vechi un mama curabal mai tisrom. Chvelașe să sulele. Polițiele bis, să polițiile zale bis mirem. Catrat control de bam dromde. Chagetilia. Chvelacari da ganla gebuliam teritoria ze azemeti polițiile ait cu un hedab drom. Achla ise da acus da zabulo basad gili polițiile bis da acțis monatile bis. Shoris să vara udot chteba ise da caveba acțis monat. Ცილების ასევე ჩვენ ვიხილეთ დილიდან რომ ამ ადამიანებს რიგით მოქალაქეებს არ მიეცათ იმის შესაძლებლობა ისინი შესულიყვნენ და დასწრებოდნენ ბიუჯეტის განხილვის პროცესს მათ შორის საკრებულოში შესული შესაძლებლობა არ მიეცათ ახალი მოწვევის საკრებულოს წევრებს იმ უფლება მოსილ პირებს რომლებსაც უშუალოდ მონაწილეობა უნდა მიეღოთ ამ პროცესში ჩვენ ახლა ვხედავთ რომ სავარაუდოდ აკავებენ ამ ტერიტორიიდან გაყავთ Naționalul მოძრაობის ერთ-ერთი წევრი ეს არის ბონდო თედორაძე, ნაციონალური მოძრაობის ქობულეთის ორგანიზაციის თავმჯდომარე, პოლიციელების ძალის გამოყენებით გახავთ ის ტერიტორიიდან. Ასევე მოხდა ძალის გამოყენებით დატოვება ტერიტორიის საკრებულოს ხდომის უმაღლესი საკრებულოს ძველი შემადგენლობის წევრების მირდატ ხამადაძე ნახეთ რომ საპოლიციო ძალებმა გამოიყვანეს ძალის გამოყენებით და გამოაძევეს ტერიტორიიდან იგივე ხდება ახლაც თუმცა ეს ადამიანები არ იმყოფებიან საკრებულოს შენობაში არიან მიმდებარე ტერიტორიაზე და მართავენ მშვიდობიან აქციას თუმცა ხედავთ რომ ვითარება ისევ დაძაბულია და პოლიციელები მაქსიმალურ ასევე ასევე იყო განცხადებული პოლიციელების მხრიდან იმის თაობაზე რომ უბრალოდ აქციის მონაწილეები აკეთებდნენ განცხადებებს იმის თაობაზე რომ პოლიცია მაქსიმალურად ძალადობდა მათზე და იყო ფიზიკური დაპირისპირება და ფიზიკური შეურაცხყოფაც თქვენ ახლა სწორედ ამ კადრებს ხედავთ პირდაპირ ეთერში თუ როგორ ძალის გამოყენებით ცდილობს პოლიცია რომ ამ პერიმეტრიდან გაიყვანოს აქციის მონაწილეები მათ შორის ქალბატონები ისევ მეორდება აქ ის ვითარება რაც იყო რამდენიმე წუთის წინ და ჩვენ ვიხილეთ ადამიანების დაკავება მაშინ როდესაც აქციის მონაწილეები არ აძლევდნენ შესაძლებლობას საპოლიციო ეკიპაჟებს რომ მოეხდინათ მათ გადაადგილება და წაეყვანათ პოლიციის განყოფილებაში ადამიანები ეს რამდენიმე წუთის წინ ჩვენ ვიხილეთ და ახლა ვხედავთ რომ ისევ მეორდება ეს ვითარება რასაც მოყვება სავარაუდოდ კიდევ დამატებით აქციის მონაწილეების დაკავება აქ ხედავთ ასევე რომ უკვე გამზადებულია საპატრულო პოლიციის მანქანა ბონდო რომ გვითხრათ რა ხდება რას მოხდა ეს დაპირისპირება არ ვიცი დაკავებები არ ვიცით ხალხო დაკავებები მიმდინარეობს ეს არის აბსოლუტურ აგონიაში მყოფი ხელისუფლება რომელიც ვერ ხდება რას აკეთებენ მათთვის სულერთია ქალი კაცი ის მონაწილე ასე დალადობენ და ამ დალადობის გზით უნდა აქციის დაშლა რომელიც არის აბსოლუტურად უკანონო. ბიძინა ივანიშვილი არის აგონიაში. ეს ყველაფერი დასრულდება ძალიან მალე. დაკავებები ვერ შეგვაჩერეთ. თქვენ ხედავთ გამზადებულია საპატრულო პოლიციის ეკიპაჟის მანქანა. Ახლა არ აძლევენ საშუალებას ინფორმაცია შენ დილიდან ადგილზე იმყოფები დაახლოებით რამდენი ადამიანი გაიყვანეს ტერიტორიიდან აი ძალიან უხეში ფორმებით აკავებენ ახლა ადამიანებს ჩვენ ხედავთ რომ მათ აი ძალის გამოყენებით ფაქტობრივად ტენიან მანქანებში აი საერთო ჯამში ტერიტორიიდან რამდენი ადამიანი გაიყვანეს ამ და სხვა ფორმებით
დაზუსტებით ეს ინფორმაცია არ არის ცნობილი, თუმცა წინასწარი ინფორმაციით რამდენიმე წუთის წინ, მაშინ როდესაც უკიდურესად იყო დაძაბული ვითარება, საბ პოლიციამ დააკავა ორი ადამიანი, ესენი იყვნენ ოპოზიციის წარმომადგენლები და ახლა ისე ჯამში ორი ადამიანის გაყვანა მოხდა სავარაუდოდ ტერიტორიიდან. რატომ აკავებენ მათ? რადიოებში არ ჩანს რომ ისინი რამე უკანონობას ჩადიან, აი მიზეზი რა აქვს სამართალდამცველებს, როცა მათ ასეთი ფორმით აკავებენ? სწორედ დიახ, სწორედ გურამ ამას აპროტესტებს ოპოზიცია და ამას ამბობენ ისინი დილიდან, რომ მათი აქციები არის სრულიად უცხინარი, მშვიდობიანი და მათთვის გაუგებარია, თუ რატომ აკავებს ამ ადამიანებს პოლიციამ? ხშირად ხდება ხოლმე, როცა ახლა სავარაუდოდ ორი ადამიანი გაიყვანეს ტერიტორიიდან, აკავებენ. აი ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე? სწორედ ამას აპროტესტებს გურამ ოპოზიცია და ამბობენ, რომ უკანონო არის პოლიციის ქმედება ამ შემთხვევაში, რადგან მათ უკრძალავენ კანონიერ უფლებას, გამოხატონ მათ თავიანთი პროტესტი. ისინი მშვიდობიან აქცია პერფორმანსებს მართავენ და ამბობენ, რომ სწორედ ამის უფლებას უკრძალავს მათ პოლიცია და გაუგებარია მათთვის, თუ რატომ ხდება ეს დაკავებები და როგორც უკვე გითხარით პოლიციის ამ გადაწყვეტილებებს ისინი უკანონოს უწოდებენ. გარდა ამ წუთებშიც ხედავთ, რომ პოლიციის ამ ქმედებებს ფაქტობრივად ტაშით და ოვაციებით პასუხობენ, ანუ მშვიდობიანი ფორმით პასუხობენ მომიტინგეები. ეს არის სიმბოლურად ტაშს უკრავენ და ოვაციებით გააცილეს მათ ის დაკავებული ადამიანები, რომელიც გაიყვანეს ტერიტორიიდან. სოფო, აი ფაქტობრივად კადრებში რაც ჩანს, არ ვიცი შენგან ალბათ უფრო მეტ ინფორმაციას გავიგებ, სამართალდამცველები უფრო მეტნი არიან ვიდრე მომიტინგეები. დიაკურა მამას დილიდან რომ უპრეცედენტო რაოდენობა არის სამართალდამცავების მობილიზება, მობილიზებული თითქმის ოთხივე მხარეს, უმაღლესი საბჭოს ოთხივე მხარეს დილიდან განლაგებული იყო, განლაგებული იყო და რჩება ამ დრომდე ასეულობით პოლიციელი, ასევე საპოლიციო ძალების მანქანები, ეკიპაჟები რჩება მიმდებარე ქუჩებზე, ისე რომ ფიზიკურად გავლა შეუძლებელია ამ ტერიტორიაზე და შეიძლება ითქვას, რომ პოლიციელების რაოდენობა აჭარბებს კიდევ აქციის მონაწილეების რაოდენობას და ეს იწვევს ერთგვარ გაკვირვებას აქციის მონაწილეების მხრიდან. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ დილიდან აბსოლუტურად მშვიდობიანად მიმდინარეობდა ეს საპროტესტო აქცია ამ პერიმეტრზე და ეს აკვირვებს სწორედ აქციის მონაწილეებს, რამ განაპირობა საპოლიციო ძალების ამ მასშტაბის მობილიზება ამ პერიმეტრზე.